თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახლადარჩეული რექტორი მუშაობას უკვე შეუდგა. სანდრო კვიტაშვილი უნივერსიტეტში დილით მივიდა და ის კაბინეტი დაიკავა, სადაც უახლოესი 4 წლის განმავლობაში მოუწევს მუშაობა. რექტორად არჩევამდე ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი რამდენიმე თვის განმავლობაში უნივერსიტეტში რექტორის მოვალეობას ასრულებდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 5 კანდიდატიდან გამარჯვება გუშინდელი არჩევნების შედეგებით სწორედ მას ხვდა წილად აკადემიური საბჭოს 12-მა წევრმა სანდრო კვიტაშვილი ერთხმა დაირჩია. როგორი ახალი რექტორის პირველი სამუშაო დღე და მოასწრო თუ არა სანდრო კვიტაშვილმა თანამშრომლებთან შეხვედრა. უნივერსიტეტიდან მაესტრო ჟურნალისტი ნანუკა იორდანიშვილი გვერთვება. ნანუკა, მოგესალმები და როგორია რეაქციები უნივერსიტეტის თანამშრომელთა და მოასწარი თუ არა უკვე პირადად ჩვენ გასაუბრება უნივერსიტეტის ახალ რექტორთან? უნივერსიტეტის პროფესორები და მასწავლებლები ალექსანდრე კვიტაშვილს უკვე იცნობენ, რადგან ის სამი თვის განმავლობაში რექტორის მოვალეობას ასრულებდა, თუმცა ის დღეს მათთან შეხვედრას უკვე ოფიციალურად რექტორის რანგში გეგმავს და აპირებს, რომ მათ საკუთარი პრიორიტეტები წარუდგინოს. თუმცა მანამდე ალექსანდრე კვიტაშვილის პირველი სამუშაო დღე იმით დაიწყო, რომ ის დაესწრო გამოფენას, რომელიც სტუდენტებმა მოაწყეს. ამ გამოფენაზე გამოფენილი იყო სხვადასხვა დროს მათ მიერ მოპოვებული არქეოლოგიური ნიმუშები. Პირველ დღეს გამოსცემს შემი საკუთარი სტუდენტობა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს გავდივარ თავის კარცხებზე, ოღონდ მაშინდელის განსხვავებით, ეხლა ლაბორატორია და უფრო მეტი სტუდენტია ჩართული ამ პროცესში. მაშინ იყო ძალიან რთული კარცხებზე მოხვედრა და თუ რამე ნივთი COVID-ი იმისთვის პროცესს სახელაგებდა, აკადემიებზე არ ამბობდა. ამიტომ ეს არის მასალა, რომელიც პირველი კორპუს რეაბილიტაციის მეორე იქნება გამოფენილი მუზეუმში, მართლაც უნიკალური მოხვედრა გამოდგა. დღეს ამ აქვს ძალიან ბევრი შეხვედრა, როგორც უნივერსიტეტის პროფესორ მასალებთან, ასევე გარეთან მოსულ სტუდენტებთან. საკმაოდ დაძაბული დღე იქნება. ეხა წლის ბოლო არის, მოგეცნებათ უამრავი გრამარი გასაკეთებელი შემდეგი წლის დასაწყებად, როგორც ფინანსური კუთხით, ბიუჯეტი, ხალსაბჭო არის, აკადემიური საბჭო და სხვა გასტან ძალიან ბევრი საკითხი, ამიტომ ძიმე დღე იქნება დღესაც და ყოველთვის. წარმოდგენილი არის საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიაზე ჩვენი ექსპედიციების მე სხვადასხვა პერიოდში აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალის მხოლოდ ერთი ნაწილი, ის ნაწილი, რომელსაც აქვე უნივერსიტეტში ჩაუტარდა სარესტავრაციო და საკონსერვაციო სამუშაოები. ეს ნივთები არის აღმოჩენილი ქართლის ტერიტორიაზე, სამცხის ტერიტორიაზე, კოლხეთის ტერიტორიაზე, ძალიან მნიშვნელოვან არქეოლოგიურ ძეგლებზე. გამოფენაზე წარმოდგენილი არქეოლოგიური ნიმუშები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა სხვადასხვა პერიოდში ჩატარებული არქეოლოგიური სამუშაოების შემდეგ მოიპოვეს. ამ ნივთებს რესტავრაცია გაუკეთა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლაბორატორიაში. როგორც გამოფენის ორგანიზატორები ამბობენ, გამოფენა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსში კიდევ რამდენიმე დღეს გასტანს.